მოგესალმებით ჩემო კარგებო. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწეროთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, ტაროსი თუ ორაკულის გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა. Პროგნოზი ლენორმანისგან. Როგორი პერიოდი გაგივლიათ, როგორ პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით? Ვისაუბრებ პირად ურთიერთობებზე. Ვისაუბრებ პირად ურთიერთობებზე. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Მოდით, პირადი ურთიერთობები და კარიერა ბიზნესი. Აი ეს ორი საკითხი განვიხილოთ. Პირადი ურთიერთობა და კარიერა და ბიზნესი ორ ვარიანტად. ორაკული იშლება პირველი ვარიანტისთვის. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Da like-ebit, ეს არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. Მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად ურთიერთობას წარსულში, ახლო წარსულში. Აბა ნახოთ როგორ ხედავს, რა პირადი ურთიერთობა ქონდათ, როგორი, აბა რა პერიოდი გაიარეთ თქვენ. Აჰა. Ნახოთ აბა როგორ გაგრძელდა ეს ურთიერთობა, ნახოთ, როგორ გაგრძელდა ეს ურთიერთობა. კი ბატონო, ურთიერთობა მშვენივრად კარგად ბედნიერად მიდიოდა, მაგრამ შემდეგ წასვლა ჩანს ამ პიროვნების თქვენი პარტნიორის. თქვენი პარტნიორის წასვლა ჩანს, ოღონდ როგორი თხოვს კიდევ გაშლას. გასვლა ჩანს, დაპაუზება ჩანს ამ ურთიერთობის. Შეიძლება გზაზია წასული, საზღვარგარეთ, უცხოეთში, აი ამოვიდა კიდევაც თქვენი პარტნიორი. Რაღაც სხვა ქალაქშია თითქოს წასული ეს პარტნიორი, დროებითი დაშორება გაქვთ, დროებითი. მოდით ნახოთ აქვე შევეკითხოთ აბა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება. Ეხლა შეიძლება უკმაყოფილება გამოთქვათ თქვენ, რომ როგორ თუ გარანტიას ვერ ვიძლევ. Დიახ, გარანტიას ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ პერსონალურად, ინდივიდუალურად ტაროს გაშლის დროს, როცა თქვენ დასვათ შეკითხვებს და ინდივიდუალურად იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ეს დიდი განსხვავება საჯარო გაშლასა და პერსონალურ გაშლას შორის. Ხო, აი აქ ჩანს, ესე იგი დროებითი დაპაუზება ჩანს ამ ურთიერთობის. Სავარაუდოდ სხვა ქვეყანაშია წასული. Მოდით აბა თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ჩანს შემოკარგო. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Მოდით ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Თან გამოხატეთ მადლიერება ჩემო კარგებო ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მოწონება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. ფინანსები, ბიზნესი, წარმატება, ბარაქა. Როგორი ქონდათ თქვენ? Როგორი ქონდათ? Როგორი ქონდათ კარიერა, ბიზნესი? კარიერა, ბიზნესი, გადასარევი კარგი ქონდათ? Როგორი გაქვთ ეხლა? Როგორი გაქვთ? რაღაცა სიახლეებს ელოდებით, რაღაცა კარგი ამბავი. Როგორ და როგორი იქნება? Როგორი იქნება? ასევე კარგი. რაღაცა სტაბილური საქმეა. სტაბილურ საქმეში ხართ. Ახლო წარსული ეხლანდელი და ახლო მომავალიც მშვიდობიანი იქნება თქვენს ბიზნეს საქმიანობაში. Და ესე იგი, პირად საკითხებთან დაკავშირებით მე მხოლოდ წარსული ვთქვი, ხო? წარსულზე გელაპარაკეთ. ესე იგი, დაპაუზებული ურთიერთობა ჩანს წარსულში. Მოდით ნახოთ ეხლა როგორ ხედავს ორაკული. ესე იგი, ვუბრუნდები ისევ პირველი ვარიანტის პირად ურთიერთობებს. იმიტომ რომ ეხლა გამახსენდა მარტო წარსული ვთქვი. წარსული შეჩერებული ურთიერთობა. Გასულია თქვენგან პარტნიორი, შეიძლება სხვა ქალაქშია გადასული, რაღაცა დისტანციური ურთიერთობა გაქვთ. აბა ნახოთ ეხლა როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას ორაკული. ეხლა, ეხლანდელ დროში, ეხლანდელ დროში ადგილი აქვს მოტყუებას. მოტყუებას როგორ იცით? ესე იგი, როგორ არის, აი რო გიცინით ადამიანი და თან ზურგს უკანდრო რაღაც სხვას ფიქრობს,
ai ragaz ai seti situația. Da, vom nahotă cu indamuchi de bulba masan dacă și rebit. Ai seti mizer mozera chance. Tkveni, grznobebi, amasan dacă și rebit. Ai tkvena mohedit. Tkveni, grznobebi. Tkveni, grznobebi. Tkveni, partea de mani. Da, modit nahot rogor ca grzel de ba. Es urtiertoba, rogor ca grzel de ba. Ai tkveni urtiertoba. Mama valși. Mama valși. Mama valși rogur hedavs uraguli, pirat urtiertobas, tkvensas rogur hedavs, mama valși, mama valși, vom nahod esegi es ras miguanișnep, tkven, ras mianișnep, ras mianișnep, ecit, aes distanțeuri urtiertobaho, is distanțeuri urtiertobari gada saheli ce mukarkebo. Da, savaraudot perspectiva naklevichans amaze tkven ukve getsodineba tkven. Ai am perspectivaze, am urtiertobis gagzelebis perspectivaze, taromats rom ar gitkhrat. Tkven ukve gakvt amaze informatsia, kve tsnobierat. Modit nakhot ava momovalshi, rogor khedavs tkvens pirat urtiertobas, am pironebasan ki ara, aramet saertot zogadat rogor khedavs. Aramit saertot rogor khedavs orakuli. Momovalshi tkvens pirat tskhovrebas. Nakhet bedinereba. Aba vnakhot meori arkani tsamovigot rogor adasturebs. Am qvelaphridan gamomdinare, esegi aes qvelapheri tkven chota ariqos, ai stresshi, ese stresidan tkveni gamosla advilat ar mokhteba, tkven gaqvebat es stresi. Ცოტა მას მარტო იქნებით, მარტო ამჯობინებთ ყოფნას, მარტო. Აი რო თქვენ აი სამყაროსთან მარტო რომ დარჩეს ადამიანი, რაღაცა მედიტაციურად გესმით, მედიტაციურ შეიძლება მედიტაციური ცოდნაც კი გაქვთ და აი მედიტაციებს მიმართავთან და ლოცვებს ან რაღაცა. Მაგრამ იმდენად სტრესი მოყვებათ ამ ურთიერთობიდან, რომ ამჯობინებთ ცოტა ხანს რაღაცა პერიოდი მარტო ყოფნას. Მოდით ვნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს. Ce mă cargo, ai citrari, eskveni martoba, taurdeba, ai aseti, grznobebit, aseti, grznobebit, rad s-o eskveni saciucaria, samparodan, tkventvis, ichidan camom dinare, tu rad scada itanet, kesmit, ai es, rad scaiaret, țina, pirve urtir tobașin. Cada vedet meure variante, meure variante. Nahotava, rogor informația, smeore variant, tkventvis. Rogor informația, smeore variant, tkventvis. Meore varianti, rogori periodi gaiaret, pirat urtiertobas an dakavshirebit vsaurobt, rogori periodi gaiaret, rogor periods gadihart ekhla da rogori periods gaivlit. Nahotava, rogori periodi gaiaret, pirat urtiertobas an dakavshirebit. Nahotava. Ეს რასთან დაკავშირებით ამოვიდა? Თქვენი სიხარული, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბავშვური კმაყოფილება და თქვენი მომავლის იმედი, თქვენი მომავლის იმედი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ეს პიროვნება არის ეხლაც. ვისაც ენიშნება ეხლა ეს ინფორმაცია. Ეს პიროვნება არის ეხლაც. Მოდით ნახოთ აბა, ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ორაკული ეხლა. Ესე იგი მოდის წარსულიდან და ეხლაც გრძელდება. Აბა ნახოთ როგორ ხედავს ორაკული ამ ურთიერთობას. Ეხლა ამჯერად როგორ ხედავს ორაკული ამ ურთიერთობას ეხლა. Სტაბილური ურთიერთობა. Ახალი ამბავი მოდის, რაღაც დაბა ვნახოთ ეს ახალი ამბავი რა იქნება. Აჰა, თქვენი საყრდენია ეს პიროვნება და ძლიერად გრძნობთ თავს. გასაგებია უკვე, თქვენი ბედია ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის თქვენი ბედი, ვინც წარსულიდან მოყვებათ და ეხლაც არის. Და მოდით ნახოთ აბა, მომავალში. მომავალში. Ეხლა მე ვამბობ ბედია, იმიტომ რომ წარსულიც და ეხლანდელიც ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. Ეხლა ვნახოთ მომავალი. Რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების მომავალში?
ეს ინფორმაცია ალბათ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო, უფრო ზუსტი ინფორმაცია, ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად, ინდივიდუალურად ტაროს გაშლის დროს. Ესე იგი, მომავალში როგორ ხედავს პირად ურთიერთობას ორაკული, როგორ ხედავს? Აი ასე. Გეტყვით ახლა. Აი ასე, ჩემოკარგო, ბედნიერად. Მხოლოდ და მხოლოდ კარგად, რაც დაკავშირებულია ოჯახთან, რაც დაკავშირებულია ფუძესთან, რაც დაკავშირებულია სახთან. Აი ესეც, ნახეთ, წარმატება, ბედნიერება, აი ამ პირად ურთიერთობაში. Შემდეგ ახლა გადავიდეთ კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე, ბარაქაზე, ასე ვთქვათ, ეს მაგ ალბათ უნდა მომწერა, რომ ბარაქაზედაც გვითხარით რამეო. Კი ბატონო, გეტყვით, ბარაქა, ანუ ფინანსების შემოსავალი კარიერა, როგორ წარიმართება თქვენი საქმიანობა, ხო? ნახოთ, აბა როგორ წარიმართება თქვენი საქმიანობა. ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. ვინც ახლა გვიან შემომიერთდით, შეგეძლიათ გადაახვიოთ ეს ვიდეო და მოусმინოთ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Სანამ ჩვენი არხი იარსებებს. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს? Რა პერიოდი გამოიარეთ თქვენ კარიერა ბიზნესში? ნახოთ აბა. კარიერა ბიზნესში რა პერიოდი გაქვთ გამოვლილი? კარგი პერიოდი გაქვთ გამოვლილი, კმაყოფილი იყავით თქვენ ამ კარიერა ბიზნესით, აი ძალიან კმაყოფილი იყავით. აბა ეხლა როგორ, რა პერიოდს გადიხართ? ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ. ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ აბა. Ეხლა რა პერიოდს? ეხლა არის სტაბილური პერიოდი, მაგრამ რაღაცა ჩქარობს თქვენკენ. რაღაცა ჩქარობს, აბა ნახოთ რა არის ეს ჩქარი, რა არის? აჰა, აქ სიფრთხილეა საჭირო. გაფრთხილდით, შემოკარგო, რაღაცა ფინანსური გარღვევა არ იყოს, რაღაცა ფინანსური დანაკარგი არ იყოს, რაღაცა პიროვნება არ იყოს შემოჩენილი, ასე ვთქვათ, რომელიც ეცდება რაღაცნაირ ზარალში თქვენს ჩაგდებას. აბა ნახოთ, ნახოთ რა ხდება. კი, აქედან გამ თქვენ დროულად ხვდებით ამ ყველაფერს, დროულად, დროულად და რა ვიტყვი, აი დროულად აღკვეთავთ აი ამ რაღაცა აი გადინებას, ფინანსურ რაღაც დანაკარგს. დროულად მიხვდებით. Და მომავალში. მომავალი იყო ეს. თუ ეხლანდელი იყო. Არა, მომავალში, ეხლა მომავალი. Და მომავალი როგორი იქნება თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და ბარაქა? როგორი იქნება? გამნახოთ. ნახოთ აბა. მომავალში. მომავალში თქვენ განგზავნებას აპირებთ. განგზავნებას აპირებთ, მაგრამ საეჭვოა ეს განგზავნება, შეიძლება არ მოხდეს ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდში, დათქმულ პერიოდში შეიძლება არ მოხდეს ეს განგზავნება. მაგრამ იცით რა არის, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ზოგჯერ საჩვენოდ, ჩვენი კეთილდღეობისთვის ხდება. შეიძლება ეხლა არ არის საჭირო თქვენი განგზავნება, შეიძლება უფრო მერე გადაიწიოს ამ თქვენი განგზავნების პერსპექტივებმა. Da, ასე ჯობია არ ინერვიულოთ ამ საკითხზე. აი ესეთი იყო, ძალიან ესეთი მოკლე მიმოხილვა პროგნოზი, ასე ვთქვათ, პირად ურთიერთობებზე, კარიერა, ბიზნესზე და ბარაქაზე, ასე ვთქვათ. აი ნახეთ, როგორი არკანი დაჯდა ქვემოთ. ეს არის გასაღები, გამოსავალი, ძალიან კარგი გამოსავალი, ჩაკეტილი გზა. ჩაკეტილი გზა, რომელიც აქამდე იყო თქვენთვის ჩაკეტილი და ეხლა გამოჩნდა რაღაცა გზა. შვენიერი არკანია. ზოგადად აი ასე ხედავს ორაკული თქვენს მომავალს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და კეთილი მომავალი. ღვთისმფარველობა გქონდეთ, ჩემოკარგებო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-43. ვიმეორებ 599-577-43. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ. ვიდეოს არით დაგირეკავთ და ესე იგი ჩვენ ორნი ვიქნებით მხოლოდ, მე და თქვენ. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება. Კარგად ყოფნა,
და ღვთის ფარულობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.